საუკეთესო შემსრულებელი გოგო. გამარჯვებულს გამოავლენს ჟიურის წევრი ქალბატონი ნატო მორვანიძე. Თუ შეიძლება ბევრს არ ვილაპარაკებ, ვინაიდან აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გოგას მიერ წარმოთქმულ ყველა სიტყვას. ჩვენ ერთი პროფესიის წარმომადგენლები ვართ და ამიტომ აბსოლუტურად ვეთანხმები მას, არაფერი განსხვავებული არ მაქვს. ერთადერთი შემიძლია პირდაპირ გამოვაცხადო, ჯერ მინდა ვთქვა, რომ გაგვაცვალეთ ცოტა გაგაცვალეთ. მე პირადად ვისურვებდი, რომ ერთი შვიდი ბიჭის და ერთი სამი გოგოს პრიზები რომ ქონოდა დასარიგებელი. მაგრამ სამწუხაროდ ასე არ არის, ამიტომაც ვიგამათეთ ძალიან ბევრი და მე მინდა ეს პრიზი გადავცე მარიამ სუჯაშვილს. ჩვენ ფესტივალის პარტნიორი გახლავთ კომპანია ისიბარი, რომელიც საჩუქრებად გადმოგცემთ თითო-თითო საჩუქარს საუკეთესო შემსრულებელ მამაკაც, იქნებ დამეხმაროთ სწორედ არა ეს ქალბატონს. ეს უკვე ერთი თქვენ.